რა და პირველ რიგში ჯერ ახალგაზრდებისთვის რაც შეიძლება უფრო კომფორტული, უფრო ესეთი გაიხარონ ბავშვებმა, თავი ძალიან თავიც ამის წინ მყავდა ჩემი ძალიან ახლობელი. გავიარეთ, ნუ ნორმალურად აა ყველაფერი 6 წელია, მე არ ყოფილვარ აქ, მაგრამ ნორმალურად აა ყველაფერი გაკეთებული და რაც უფრო და უფრო მეტად აქტიური იქნება, რა თქმა უნდა ახალგაზრდობისთვის ისედაც ცხოვრება ცოტა გაგვირთულდა და არ არის იმდენ გასართობი, რამდენი წესი თუნდა იყოს. თელავში დამსვენებლები რო ჩამოდიან და მეკითხებიან სანამ დაიშავს ნადიკვრის ოპნე, მაგრამ მაგის მეტი მაინც არაფერი არ არის ისეთი, სადაც შეიძლება რომ გაერთან. Ну, фикропа, хо, არის რაღაცები საჯენო. Ну, да, мата. Упро метад бавшობისთვის გასართობი სივრცეები რომ მოეწყოს. Мне фикроп, რომ ეს აკლია, იმიტომ რომ ეს რამოდენიმე ატრაქციონი ძალიან ცოტა. Ну, ведь რაც მეტი სილამაზე იქნებოდა, упро უკეთესი იყო бавшობისთვის და ხალხისთვისაც, აი, упро უკეთესი. აი, თუ რამე შემატებენ უფრო უკეთესი. ნადიკვარი უნდა იყოს ისეთი, რომ ბავშვებს მოსწონდეთ პირველ რიგში და მე მგონი მოსწონთ ჩემი შვილიშვილები და დიანა. უკეთესი იქნება თუ უფრო კარგად გაკეთდება, ჩემი აზრით.